სააკაშვილი არის ადამიანი, რომელმაც საქართველოს დააკარგინა თავისი უგონო პოლიტიკით 20% ტერიტორიების და უმძიმეს რეალობაში ჩააყენა ქვეყანა და უკრაინა ეხლა რომელიც იმეორებს პრაქტიკულად იმ შეცდომებს, რა შეცდომებით სააკაშვილმა დაუშვა 2008 წელს, ნამდვილად გარღვევა საჭიროებს. რაც შეეხება განცხადებებს, რაც მე დღეს მოვისმინე თავრობის მხრიდან, რომ თურმე ეს საწყენი იქნება, ბატონებო, თქვენ გავიწყდებათ, რომ სუვერენული სახელმწიფოს წარმომადგენლები ხართ. რას ნიშნავს საწყენი იქნება, თუ უკრაინაში თანამდებობაზე დაინიშნება დამნაშავე რეჟიმის წარმომადგენლები, რომლებიც იძებნებიან საქართველოში. ასეთ შემთხვევაში ჩვენ თუ სუვერენული სახელმწიფო ვართ, პრაქტიკულად უნდა მივიდეთ უკრაინასთან დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტამდე და რა თქმა უნდა ჩვენ ეს არ უნდა დაუშვათ, ამიტომ მთავრობას უნდა ემუშავა უკრაინაშიც, მთელ მსოფლიოშიც და რეალური სახე სააკაშვილის და მისი გუნდის უნდა დაენახებინა როგორც მტერისთვის, ასევე მოყვარისთვის. თუმცა ეს ვერაფერი ხელისუფლებამ ვერ გააკეთა. დღეს სააკაშვილი უკრაინაში თავს გრძნობს გაცილებით უკეთ, ვიდრე ნებისმიერ სხვა ადგილზე და ეს არის იმის ბრალი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ სიმართლე სააკაშვილზე და მის რეჟიმზე ვერ გაიტანა საქართველოს ფარგლებს გარეთ. ეს არის კვლავ ჩვენი ხელისუფლების უუნარობის ბრალი. თუკი უკრაინელი ხელისუფლების წარმომადგენლები შეისმენენ ამ განცხადებას, კარგი იქნება, იმიტომ რომ სააკაშვილის ჭკუაზე სიარული მათ კიდევ უფრო გადააჩეხინებს უკრაინას იმ უფსკრულში, რომლისკენაც სამწუხაროდ უკრაინა ეხლა მიექანება.